აფრიკაში ერთი პატარა სპილო ცხოვრობდა. ისეთი ძიუტი იყო, ისეთი ძიუტი, ვერაფერ დააჯერებდი. ერთხელ მისი მშობლები სასეირნოდ მიდიოდნენ. შენ წამოდი უთხრა მამამ. არ წამოვალ. წამოდი რა, თხოვა დედა. არ წამოვალ. უცემოდ დაბრდამდით. მშობლებთან აღარ დააჯალე. მარტო დართენს იყვი. გაიბუტა. დამტოვეთ არა? დღეიდან აღარ მინდა სპილოდ ყოფნა. იფიქრა და მოიფიქრა. დღეიდან ვეფხვი გახდები. დაგორდა მიწაზე, ფეხები მაღლადია, ფეფხვი ხრიალი დაიწყო. იქ ახლოს გულმა გაიბინა. შეხვდა სპილოს და იფიქრა. ეხლა გაგიცა. მლიხვი დამხდა. არა ვეფხობა აღარ მინდა. ურდღელობა მინდა. და ურდღელ გაიგდა. დიდი უდები უმფრიალებდა. ხელი ფეხები გაეღალა. და გარჩერდა. უჩებ ბაყაყი დაინახა. გამარჯობა ბაყაყო. ძალიან თუდად. შვილები დინარის ნაპირას გაუშვი. მეცინია ნიანგ მამასე მიჭამოს. რა დღეს ნიანგია. უთხრა სპილიყობამ. მოდი რა ერთად ვიხტუნავთ. სენ ხლა გაგიზებულ ხარ. იმხელა ხარ. სამხოვი დრო. ფეხი დამაბიდო. ხოლმე გამწყლი და. ავადი ჩემი შვილები უნდა მოდებდო. არ გინდა თამაში? ისერი გიტეხია. ჩაიბუზუნა ვლიხო მამა. წავიდა. ხედავს მინდორში მაიმუნები თამაშობენ. მაიმუნობა მინდა ახლა. თამაშობენ. პელონტა დაუძახა. მაიმუნებო. შეიძლება თქვენთან ვითამაშო? მოდი თამაშე. ატყობდნენ მაიმუნები. პიდო დაეცინვენ. ერთი ხორთუმზე ჩამოეკიდა. მეორე ზურგზე მოახდა. მესამე ყურებზე ეკათება. მეოთხე კიბზე უტუნდება. გაგიშტა სპილო. თავი დამანდებე რა. დავიღალ. აღარ მაიმუნობა აღარ მინდა. დაბრაზებული სპილუკა. აიქცა. მაიმუნები კი დასცინოდნენ. და ქვებს ესროდნენ. პოტი და ტოტზე თუთი ყუთი გადაფრიდა. სპილომ დაინახა. აი ამინდა და. თუთი ყუთი უნდა გახდე. ფრენა უნდა ვისწავლა. ამოდი მე გაჩვენებ სად უნდა გაფრინდა. ხრამის პირას გაჩერდა. თებები გაჩერდა და გაფრინდა. პილოტი მოემიზადო. ახტა. მოადინათ კაპარი. დედა თუმად უყურებდა ძიუტი. სპილიყო. სპილუკა ძალიან შეთქვა. ბოლოს გაიბუნა. ადამიანს არ მინდა გავდე. სულ პიროვიტნები. და ქვენთან ერთად ვისეინებ. დედიკო, ხორთუმი დადაუსვა თავზე. არა უსაშვილო. გაიგდები და ისტობი. უფრო დატყვიანდებია. ბედნიერი ოჯახი თათაგნოთ გაიშუქა.